სერგო თეთრაძის საქმის ხმაურიანი განხილვა გარდაცვალების რა გარემოებებზე საუბრობს დამოუკიდებელი ექსპერტი. 2006 წლამდე აღებული მართვის მოწმობები 1 იანვრიდან ძალას კარგავს სიახლე მძღოლებისთვის. ისტორიული მოლაპარაკებები დასრულებულია, რა შეთანხმება შედგა პალესტინის მთავრობასა და მოძრაობა ჰამასს შორის. მზადება თბილისობისთვის დედაქალაქში დაგეგმილი ღონისძიებები. კიდევ ერთხელ მოგესალმებით, ეთერშია მოამბე 18 საათზე, სტუდიაში ლიზა ციკლაური მუშაობს. რაც ცვლილებები შევა ოპოზიციის მიერ შემუშავებულ ეგრეთ წოდებულ 5 პუნქტიან გეგმაში. საკონსტიტუციო ცვლილებებთან დაკავშირებით საპარლამენტო და არასაპარლამენტო უმცირესობა პრეზიდენტს შეხვდა. ოპოზიცია კონსენსუსზე საუბრობს, თუმცა ორი საკითხის ცვლილებას გამორიცხავს. კონკრეტულად კი საარჩევნო სისტემას და პრეზიდენტის არჩევის წესზე ცვლილებებს. ადმინისტრაციაში გამართული დახურული შეხვედრის შემდეგ პოლიტიკოსებმა განაცხადეს, რომ დეტალები ვენეციის კომისიის ხვალინდელის ხდომის შემდეგ გადაწყდა. რაც შეეხება უმრავლესობის მიერ შეთავაზებულ ორ ცვლილებას, ბონუსის გაუქმებასა და საარჩევნო ბლოკების ერთჯერადად დაშვებას, უმცირესობა მას უმნიშვნელოს უწოდებს. შეგახსენოთ, პრეზიდენტს მოტივირებული შენიშვნების წარსადგენად ვადა 10 ოქტომბრამდე აქვს. ჩვენ მზად ვართ კომპრომისებისთვის, მაგრამ არაპირი პრინციპების ხარჯზე, პრინციპული პოზიციების ხარჯზე და ეს დაფიქსირდება სწორედ ვენეციის კომისიასთან. ამის შემდეგ გახდება ყველაფერი ცნობილი. ყველა მთავარი პრინციპი არის უმნიშვნელოვანესი იმისთვის, რომ ქვეყანას ჰქონდეს დაბალანსებული, არაერთპარტიული კონსტიტუცია. მნიშვნელოვანია, რომ ყველა მხარემ აჩვენოს მზადყოფნა რაციონალური, კეთილგონიერი კომპრომისისა იმისთვის, რომ კონსენსუსი იყოს მიღწეული. მნიშვნელოვან საკითხებად კვლავ რჩება პროპორციულ სისტემაზე დაუყოვნებლივ გადასვლა და პრეზიდენტის პირდაპირ არჩევის წესის ძალაში დატოვება. ხელისუფლებამ ჩვენ ვნახეთ, რომ თავად დაანონსა ორი საკითხის შეცვლის აუცილებლობა კონსტიტუციაში. კარგი იქნება თუ ხელისუფლება ასეთ საკითხთა წრეს გააფართოებს. ჩვენ დღეს ვიმსჯელეთ იმაზე, რომ თანხმობის შემთხვევაში შესაძლებელია გარკვეულწილად ტრანსფორმირდეს ის ეგრეთ წოდებული 5 პუნქტიანი დოკუმენტი, თუ კი თანხმობა კვლავ შენარჩუნებული იქნება უკვე ამ შემთხვევაში ხელისუფლებასთან ერთად. მიუხედავად ჩვენი პრინციპული პოზიციისა პროპორციულ საარჩევნო სისტემის შესახებ, ჩვენ მზათავართ და ვართ მოქნილები იმისთვის, რომ გაგრძელდეს მუშაობა ამ საკითხებზე. გარდა ამისა, შევთანხმდით ერთობლივ პოზიციაზე, რომელიც ხვალ იქნება გაჟღერებული პრეზიდენტის ადმინისტრაციის წარმომადგენლის მიერ ვენეციის კომისიის ხდომაზე. დავით უსუფაშვილი ხელისუფლებას და პრეზიდენტს შექმნილი საკონსტიტუციო კრიზისიდან გამოსავალს თავაზობს. შენების მოძრაობის დამფუძნებლის განცხადებით ის 5 პუნქტიან გეგმას წარადგენს, რომელიც შეთანხმებულია ოპოზიციასთან, საერთაშორისო ორგანიზაციებთან და ასევე ვენეციის კომისიასთან. დავით უსუფაშვილის შეთავაზების თანახმად საარჩევნო ბლოკების დაშვებასა და ბონუსის გაუქმებას უმრავლესობა ისედაც თანხმდება. მესამე პუნქტის მიხედვით ეროვნული უშიშროების საბჭო საკონსტიტუციო ორგანოდ შენარჩუნდება, პრეზიდენტი იქნება თავმჯდომარე, ხოლო საბჭოს აპარატი აღმასრულებელი ორგანოს, ანუ მთავრობის დაქვემდებარებაში იქნება და მას პრემიერ-მინისტრი უხელმძღვანელებს. რაც შეეხება მეოთხე საკითხს, პრეზიდენტის არაპირდაპირ არჩევაზე გადასვლა, მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ ამ კონსტიტუციურ ჩანაწერს 2020 წელს არჩეული პარლამენტი დაადასტურებს და მეხუთე ყველაზე სადავო საკითხი მაჟორიტარული სისტემა. დავით უსუფაშვილის ინიციატივის მიხედვით 2020 წლის საპარლამენტო არჩევნებისთვის კონსტიტუციური ჩანაწერი შემოიფარგლოს პროპორციულ მაჟორიტარულ სისტემაზე ზოგადი შეფასებით, ხოლო დიალოგის სისტემასთან დაკავშირებით სხვადასხვა ვარიანტზე გაგრძელდეს საარჩევნო კოდექსის დონეზე. უსუფაშვილის შეთავაზებას უკვე გამოეხმაურა მმართველი გუნდი. რომ ამ საკითხებზე ვენეციის კომისიის რწმენით ეს არის სამართლებრივად და პოლიტიკურად გამართული ფორმულა, რომელმაც შესაძლოა მიგვაღწევინოს ძირითად საკითხებში შეთანხმებას, ამით ყველა პრობლემა ვერ გვარდება, მაგრამ რჩება წინ სწორისვლის საშუალება. ესაა სახელმწიფოებრივი მიდგომა, ეს ჭირდება ქვეყანას და ამიტომ საჭიროა გადაიდგას შემხედრი ნაბიჯები. ყველამ კარგად იცის თუ რა ენერგიულად, რა აქტიურად, როგორი საზოგადოების ფართო ჩართულობით მოხდა აბსოლუტურად ყველა ცვლილების კონცენტრაცია ხელშეკრულებულ კონსტიტუციაში და დღეს ახლა ასეთი დარქმევა პროცესისა, რომელიც პირიქით კიდევ ერთხელ ხაზს უსმებს საზოგადოებას აერთიანებს და ქვეყანას აერთიანებს, ქვეყნის დემოკრატიული განვითარების საფუძველს ქმნის, ამაზე ნეგატიური შეფასების გაკეთება ნამდვილად არ ღირს. ეს არის უხერხული. საკონსტიტუციო ცვლილებების შესახებ საბოლოო დასკვნას ვენეციის კომისია ხვალ დაამტკიცებს. პლენარულ სხდომას საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარე დაესწრება, ის ასევე ვენეციის კომისიის წევრებს საქართველოს კონსტიტუციის ახალ რედაქციას გააცნობს და დოკუმენტის ირგვლივ გამართულ მსჯელობაში მიიღებს მონაწილეობას. სამუშაოების დისფარგლებში ირაკლი კობახიძეს ვენეციის კომისიის პრეზიდენტმა ჯანი ბუკიკიომ უმასპინძლა.
დაუდასტურეთ მზაობა იმასთან დაკავშირებით, რომ ბლოკების ერთჯერადად დაშვება და ბონუსის ამოღება უმრავლესობის მხრიდან არის ძალაში და თუ ეს არ მოხერხდება პრეზიდენტის ვეტოში ამის გათვალისწინება, მაშინ უმრავლესობამ მზად არის ამის ხელახლა ინიციირებისათვის, რასაც მოყვა, რა თქმა უნდა, მოწონება ვენეციის კომისიის მხრიდან და ასევე ვენეციის კომისიამ დაგვეთანხმა იმაში, რომ ის პირობა, რომელიც შეეხებოდა ვენეციის კომისიის დასკვნის გათვალისწინებას სრულად, ეს პირობა არის შესრულებული, იმიტომ რომ არც ერთი ნორმა არ აქვს ვენეციის კომისიას ამ დასკვნაში უარყოფითად შეფასებული. სერგო თეთრაძის გარდაცვალება შესაძლოა საპყრობილეში მიყენებულმა მძიმე დაზიანებებმა გამოიწვია. ამის შესახებ დამოუკიდებელმა ექსპერტმა დღევანდელ პროცესზე განაცხადა. სხვადასხვა ხმაურის ფონზე წარიმართა საქმეზე ბრალდებულ ბაჩო ახალაიას ადვოკატმა ექსპერტის დასკვნას უნდობლობა გამოუცხადა და მას პროკურატურასთან თანამშრომლობაში დასდო ბრალი. ადგილზე იმყოფება მოამბის გადამღები ჯგუფი და სასამართლოდან პირდაპირ ეთერში ხათუნა გაგნიძე ჩაგვერთვება. ხათუნა გისმენთ. დამოუკიდებელი ექსპერტის ალექსანდრე გეჯაძის დაკითხვა თბილისის საქალაქო სასამართლოში თითქმის 1 საათის განმავლობაში მიმდინარეობდა. ის არის კომისიური ექსპერტიზის დასკვნის ერთ-ერთი ავტორი და ამ კომისიის თავმჯდომარე, რომელმაც ხელახალი გამოძიების ფარგლებში მოამზადა სერგო თეთრაძის სხეულზე ჩატარებული ექსპერტიზის დასკვნა. ალექსანდრე გეჯაძემ დღეს ჩვენების მიცემისას აღნიშნა, რომ სერგო თეთრაძის ექსჰუმაციის ცხედრის ექსჰუმაციის შემდეგ ასევე მისი მეუღლის მიერ გადაღებული ფოტომასალის საფუძველზე და გლდანის ციხის სამედიცინო პერსონალის დასკვნის შესაბამისად დადგინდა, რომ სერგო თეთრაძეს დაზიანებები მიყენებული აქვს ჯაშუშობის ბრალდებით დაკავების შემდეგ და მისი გარდაცვალება სწორედ ამ ტრავმებს შეიძლება უკავშირდებოდეს. ჩვენ ჩავატარეთ კომისიური სასამართლო ექსპერტიზები, მოხდა თეთრაძის გვამის ექსჰუმაცია თავის დროზე და დაიდო ჩვენი ექსპერტთა კომისიის შესაბამისი ობიექტური დასკვნა, რომ თეთრაძეს აქვს სხეულის დაზიანებები, მათ შორის ცხვირის ძვლების მოტეხილობა და ასე შემდეგ და შესაბამისად აშკარად ეთყობა ფიზიკური ზეწოლის, ფიზიკური ზემოქმედების კვალი. ალექსანდრე გეჯაძის მონაწილეობით დადებულ ექსპერტიზის დასკვნას უნდობლობა გამოუცხადა ბაჩო ახალაიას ადვოკატმა. მალხაზ ველიჯანაშვილმა დღეს მოწმეს შეახსენა დაახლოებით 2 წლის წინ გამოქვეყნებული აუდიო ჩანაწერი, სადაც პროკურორის სახელით გეჯაძეს ურეკავენ და ეკითხებიან, ხომ მოამზადებს ის პროკურატურისთვის სასრულ დასკვნას, რაზეც პირი, რომელიც გეჯაძეს ურეკავს, თანხმობას აცხადებს. გეჯაძეს დღეს ადვოკატმა კითხა, ეკუთვნოდა თუ არა ამ ჩანაწერში არსებული ხმა მას, რაზეც გეჯაძემ აღნიშნა, რომ ეს ხმა მისი იყო. ასევე მალხაზ ველიჯანაშვილს შენიშვნები აქვს ექსპერტის პოზიციაზე იმასთან დაკავშირებით, რომ სხვა შემთხვევაში ის აცხადებს, რომ ფოტოსურათებით დაზიანებების ხანდაზმულობის განსაზღვრა შეუძლებელია. თეთრაძის საქმეზე კი აცხადებს, რომ ფოტოსურათებით ეს შესაძლებელია. რაც შეეხება პროკურორს, საქმის პროკურორმა მაია ჯავარშეიშვილმა განაცხადა, რომ დღეს გამოკვლეული მტკიცებულებებით, ასევე საქმეში არსებული სხვა მასალებით დგინდება, რომ სერგო თეთრაძეზე ძალადობის ორგანიზება მოახდინა ბაჩო ახალაიამ თავდაცვის ყოფილმა მინისტრმა. გეჯაძე მოცემულ შემთხვევაში თქვა, რომ ხანდაზმულობა დაადგინა ფოტოსურათებით. თქვენ შეგიძლიათ ამოიღოთ მისი კომენტარი, სადაც თათუ ხაშვილის ექსპერტიზა როცა ჩაატარა, მან უარყო, რომ ფოტოსურათებით შეუძლებელია ხანდაზმულობის დადგენა. ანუ სერგო თეთრაძის დაზიანებები არ ქონია? დაზიანებები ქონია, მაგრამ აქ არის მნიშვნელოვანი ეს დაზიანებები როდის არის მიღებული და განვითარებული. აქ არის ცხვირის მოტეხილობაზე საუბარი და არა ზედაპირულ დაზიანებებზე, რომელიც არის სილურჯეების სახით. ბატონი გეჯაძე კატეგორიულად ადასტურებს, რომ ეს დაზიანება არის სიცოცხლის დროინდელი და მან ეს მიიღო სასჯელ ახსნების დაწესებულებაში. დღევანდელ ხმაზე გამოკვლეული მოწმის ჩვენება და საექსპერტო დასკვნა სხვა ყველა მტკიცებულებებთან ერთად, რომელიც გამოძიებამ წარადგინა და კვლავ წარმოადგენთ მოცემულ სისხლის სამართლის საქმეზე, კატეგორიულად ადასტურებს, რომ ბრალდებული ბაჩანა ახალაია არის ორგანიზატორი იმ ძალადობისა, რომლის შედეგადაც გარდაიცვალა ბატონი სერგო თეთრაძე. ძალადობის ორგანიზებაში ბრალდებული ბაჩო ახალაია დღევანდელ სხდომას არ დასწრებია, როგორც მისმა ადვოკატმა განმარტა. მისთვის ცნობილი იყო დღეს დასაკითხი მოწმეების ნუსხა და უინტერესო იყო მათი მოსმენა. მადლობა ხათუნა, სერგო თეთრაძის საქმის ახალი დეტალები გაგვაცნო ხათუნა გაგნიძე.
დაკანოს გიორგი მამალაძის ადვოკატები პროკურატურისთვის ჩვენების მიცემაზე უარს აცხადებენ. გიორგი ფანცულაია დღეს თბილისის პროკურატურაში გამოკითხვაზე იმყოფებოდა. ინტერესების დამცველის განმარტებით ის არც მაგისტრი მოსამართლის წინაშე არ ისაუბრებს. პროკურატურაში ჩვენების მიცემაზე უარი განაცხადა ადვოკატმა მიხეილ რამიშვილმაც. საქმე ეხება დახურული სასამართლოს ვიდეო ჩანაწერების გავრცელებას. პროკურატურამ გამოძიება რამდენიმე დღის წინ 374 მუხლით დაიწყო. დაუფიქსირე მკაფიო და კონკრეტულად რომ არ ვაპირებდი ჩვენების მიცემას. ამის შემდეგ მათ დამისვენ შეკითხვები იმასთან დაკავშირებით მე მივცემდი თუ არა ჩვენებას და მსურდა თუ არა ჩვენება იმეცა სასამართლოსათვის ამ თემასთან დაკავშირებით მე ვუთხარ რომ არც სასამართლოსათვის არ ვაპირებდი ამ საკითხზე ჩვენების მიცემას. ცენტრპოინტის საქმეზე მტკიცებულებების გამოკვლევის ბოლოს ხდომა გურამ ფჩეულიშვილის მოთხოვნით გადაიდო. კომპანიის სამეთვალყურეო საბჭოს დამფუძნებლებმა მოსამართლეს განუმარტეს, რომ სამშენებლო კომპანიებთან მოლაპარაკებები აქტიურად მიმდინარეობს და ჩვენების შინაარსიც სწორედ მოლაპარაკებების შედეგზეა დამოკიდებული. ფჩეულიშვილი აცხადებს, რომ საქმეზე განაჩენის გამოცხადებამდე საპროცესო შეთანხმება შედგება. საპროცესო შეთანხმების მთავარი საფუძველი კი მენაშენეებისთვის ნაკისრი ვალდებულებების შესრულებაა. შეგახსენებთ, რომ თბილისის პროკურატურაში გუშინ კომპანია M-კვადრატის მენეჯმენტს და დაზარალებულებს შორის შეხვედრა შედგა. M-კვადრატმა მედიასთან განმარტა, რომ ისინი ცენტრპოინტს არ შეისყიდიან, თუმცა აქვთ შესაძლებლობა, რომ მშენებლობები განაგრძონ. მენაშენეები ამით დაკმაყოფილდებიან. დაზარალებულების ითხოვენ მშენებლობის ზუსტი ვადები დასახელდეს. ბათუმის მაგნოლიას ეპიზოდზე მომდევნო პროცესი 24 ოქტომბერსაა ჩანიშნული. მიდის მოლაპარაკებები ცენტრპოინტის აქტივების და ვალდებულების გასხვისებაზე და აქედან გამომდინარე უფრო ჩამოყალიბებული რო იყო ჩემი ჩვენების მისაღებად ავიყე რაღაც დრო. ჩვენ აქტივებს და ვალდებულებებს ვყიდით კონკრეტულად რომელი შეფასებულობს მნიშვნელობა არ აქვს M-კვადრატმა თვითონ თქვა რომ ამ პროცესში დაკმაყოფილების იქნება ჩართული. M-კვადრატსა და ცენტრპოინტს შორის მოლაპარაკებაში პროკურატურა არ ერევა. მოცემულ ვითარებაში პროკურატურას აქვს მხოლოდ ასე ვთქვათ მედიატორის როლი და ჩვენ მხოლოდ და მხოლოდ კონტროლს გავუწევთ იმ საკითხს რომ დაზარალებულისთვის ზიანი იყოს ანაზღაურებული. ვინაიდან ბუნებრივია ჩვენ ვიცავთ მათ ინტერესებს. მენაშენეები თანახმავართ იმ შემთხვევაში, თუ კი ჩვენს ყველა მოთხოვნას გაითვალისწინებენ, გვაინტერესებს ყველა დეტალი ხელშეკრულებაში რაიმე ისეთი არ იყოს ჩადებული, რომ ცენტრპოინტს კიდე სადაო კონდეს რაღაცა. ამიტომ ცენტრპოინტი ყველა მიცოდეს, რომ არ იყიდება. როგორ მოხდნენ მარნეულის რაიონის რამდენიმე სკოლის მოსწავლეები და დირექტორები ქართული ოცნების საარჩევნო შეხვედრაზე. ერთ-ერთი ადგილობრივი პედაგოგის განცხადებით, სადახლოს კულტურის სახლში გამართულ ღონისძიებაში პარტიულ აქტივისტებთან ერთად ბავშვები და სკოლის ადმინისტრაციის წარმომადგენლები იღებდნენ მონაწილეობას. სოციალურ ქსელში შეხვედრის ამსახველი კადრების გავრცელდა. ღონისძიებაში მონაწილე ერთ-ერთი სკოლის დირექტორი აცხადებს, რომ ბავშვები საკუთარი სურვილით ადმინისტრაციის ნებართვის გარეშე წავიდნენ. მომხდარს უკვე გამოეხმაურა განათლების მინისტრი. შეხვედრაზე, რომელიც კულტურის სახლში შედგა, ჩვენი სკოლიდან 5 ბავშვი იყო მისული. მათ ალბათ მეგობრებისგან გაიგეს, რომ კონცერტი ტარდებოდა და სკოლიდან გაიბარნენ. ამ ბავშვების შესაბამისი კომისია აუცილებლად განიხილავს. ჩვენ არავისთვის დაგვიძალებია შეხვედრაზე წასვლა. ეს ინფორმაცია კი, რომელსაც ეს პედაგოგი ავრცელებს, ტყუილია და მას ჩვევია ზღაპრების შეთხვა. ყველა ასეთი შემთხვევა, ასე ვთქვათ, როდესაც არის ეჭვი პოლიტიკურ პროცესებში მოსწავლეების ჩართვის და სასკოლო რესურსის ჩართვის არის ძალიან დეტალური მოკვლევის საგანი, თუმცა ისიც ხაზგასმით უნდა ვთქვათ, რომ ყველა პედაგოგს, ყველა დირექტორს და უფროს კლასელებს, ასე ვთქვათ, ისინი მათ აქვთ საშუალება, ასე ვთქვათ, რომ მიიღონ თავის მოსაზრება გამოხატონ და მიიღონ მონაწილეობა პოლიტიკურ პროცესებში. ჩვენ ვართ ამაყი იმით, რომ ქართული ოცნების მმართველი გუნდის დროს მოხდა დეპოლიტიზაცია განათლების სისტემის. ჩვენ არაერთი ბრალდება და პროვოკაციის, ასე ვთქვათ, მომსწრენი გავხდით ამ დეპოლიტიზაციის ფონზე, თუმცა ნებისმიერი მსგავსი შემთხვევა არ უნდა დარჩეს ყურადღების გარეშე. რამდენიმე წუთის წინ პრეზიდენტის ადმინისტრაციამ განცხადება გაავრცელა საქართველოს პრეზიდენტი და ოპოზიცია საპარლამენტო უმრავლესობას საკონსტიტუციო ცვლილებებთან დაკავშირებით 4 წინადადებას თავაზობს. როგორც პრეზიდენტის საპარლამენტო მდივანმა ანა დოლიზემ განაცხადა, გადაწყვეტილება შეთავაზებების შესახებ პრეზიდენტსა და ოპოზიციას შორის დღეს გამართულ შეხვედრაზე მიიღეს. დღეს ოპოზიციისა და პრეზიდენტის შეხვედრა გაიმართა, რომელზეც შეთანხმება შედგა. ოპოზიციამ და პრეზიდენტმა მანამდე მიაღწია 6 პუნქტიან შეთანხმებას, თუმცა უმრავლესობასთან შეხვედრის შემდეგ დღეს ოპოზიციამ და პრეზიდენტმა
გადაწყვიტეს, რომ გადაედგათ კიდევ ერთი თანხმობის ნაბიჯი და გააკეთეს 4 შეთავაზება. ბონუსის აკრძალვა, საარჩევნო ბლოკების დაშვება, ანუ ორი საკითხი, რომელსაც ქართული ოცნება ითხოვს. მესამე შეთავაზება არის ის, რომ პრეზიდენტს პარლამენტი მაშინ აირჩევს, როცა ის იქნება ორპალატიანი, რაც ასევე იყო ვენეციის კომისიის რეკომენდაცია. ეს არის 4 ძირითადი ნაბიჯი თანხმობისკენ, რასაც ოპოზიცია და პრეზიდენტი სთავაზობს უმრავლესობას, რომ გათვალისწინებული იყოს ვეტოში. თუ უმრავლესობას კიდევ სხვა საკითხები სჭირდება, მაგალითად რელიგიის თავისუფლების მუხლი, ოპოზიცია მზად არის ამაზე ითათბიროს, განაცხადა ანა დოლიძე. პრეზიდენტის საპარლამენტო მდივანი აღნიშნულ საკითხზე საპარლამენტო უმრავლესობასთან დამატებით კონსულტაციისთვის უკვე მზად ყოფნას გამოთქვამს, ამასთან მისივე თქმით, თუ პროპორციულ სისტემაზე 2020 წელს გადასვლის საკითხის გამო მართველი გუნდს ხმები არ ეყოფა და მაჟორიტარები წინააღმდეგობას გაწევენ, ოპოზიციას თავაზობს უმრავლესობას, რომ დაუმატოს ხმები 32 საპარლამენტო ხმა. აღნიშნულთან დაკავშირებით უმრავლესობაში განცხადება ნახევარ-საათში გაკეთდება. ეროვნული ბანკის შესახებ ორგანულ კანონში შესატანი ცვლილებები იურიდიულ საკითხთა კომიტეტზე პირველი მოსმენით განიხილეს. სხდომაზე აღინიშნა, რომ არსებული შენიშვნები ეროვნულმა ბანკმა უკვე გაითვალისწინა. კიდევ ერთი მნიშვნელოვანი საკითხი, რომელიც ორგანულ კანონში მოხდა, ეროვნული ბანკის საზედამხედველო არეალის გაზრდა. კერძოდ, ყველა ის ფინანსური ინსტიტუტი, რომელიც ასოცირდება რაიმე სახით ბანკის დამფუძნებელთან ამ ბანკთან, შევა საბანკო ჯგუფში. შესაბამისად, ცენტრალური ბანკი ყველა იურიდიულ პირზე განახორციელებს ზედამხედველობას. გაძლიერება ამ კანონ იმუნიტეტის საკითხი გათვალისწინებულია შენიშვნა და აღნიშნული რეგულაცია არ იქნება წარმოდგენილ კანონ პროექტში. გარდა ამისა, აქ საუბარი იყო გადამცვლელ ჯიხურების მოსაკრებლის გაზრდაზე, რომელზეც ჩვენ შევთანხმდით და აღნიშნული ცვლილებაც არ განხორციელდება ფიზიკური პირის ცესხის გაცემის შესაძლებლობაზე. ეს შეზღუდვა მოიხსნება და აღნიშნული კანონ პროექტით აღარ იქნება გათვალისწინებული და მეოთხე საკითხი ეს იყო მიკროსაფინანსო ორგანიზაციების ცესხის გაცემის ბიზნესში მონაწილეობის პროცენტულ განაკვეთებზე ამ მიმართულებითაც ცვლილება არ განხორციელდება. ეუთოს საპარლამენტო ასამბლეის საშემოდგომო სესია დასრულდა. პარლამენტის მუდმივი მოქმედი დელეგაციის ხელმძღვანელმა და ასამბლეის ვიცე-პრეზიდენტმა 3 დღის განმავლობაში მონაწილეობა სხვადასხვა ფორმატის შეხვედრებში მიიღეს. დელეგაციის ხელმძღვანელის ინიციატივითა და ორგანიზებით ანდორაში სპეციალური ღონისძიება ადამიანის ფუნდამენტური უფლებები და უსაფრთხოების საკითხები გაიმართა და სხვადასხვა ქვეყნის წარმომადგენლებთან ორმხრივი შეხვედრები შედგა. ქონდა შეხვედრები ორმხრივ ფორმატში სხვადასხვა ქვეყნის წარმომადგენლებთან და ასევე უმასპინძლეთ ღონისძიებას ადამიანის ფუნდამენტურ უფლებებსა და უსაფრთხოებაზე. ჩვენი ღონისძიების მიმართ იყო ძალიან დიდი ინტერესი სხვადასხვა ქვეყნის წარმომადგენლების მხრიდან, რაც ძალიან მისასალმებელია და მსგავსი ღონისძიებების ჩატარება მიმართულია იმისკენ, რომ კიდევ უფრო მეტად გავზარდოთ საქართველოს როგორც დემოკრატიული ქვეყნის შესახებ ცნობადობა. მაქსიმალურად იყოს ინფორმაცია თუ რა ხდება საქართველოს ოკუპირებულ ტერიტორიებზე, ის რომ მდგომარეობა უარესდება და რუსეთი პრაქტიკულად ასრულებს ბოლო ფაზაშია ანექსირების მთელი პროცესი, ეს რა თქმა უნდა არის შეშფოთების ძალიან დიდი საგანი და ჩვენი კოლეგები ამაში გვეთანხმებიან. გერმანიის თავდაცვის მინისტრი საქართველოს თავდაცვის ინსტიტუციური აღმშენებლობის სკოლას ქართველ კოლეგასთან ერთად ესტუმრა. უცხოელ სტუმარს განხორციელებული პროექტები და სამომავლო გეგმები გააცნეს. შეხვედრა შედგა მეორე ქვეითი ბრიგადის სამხედრო მოსამსახურეებთანაც. ყურადღება გამახვილდა მსოფლიო უსაფრთხოების უზრუნველყოფის პროცესში საქართველოს როლზე. ღონისძიების დასასრულს გერმანიის თავდაცვის მინისტრმა საქართველოს შეერაღებული ძალების გენერალური შტაბის თანამშრომელი რეზერვის კაპიტანი ნინო ჯავახაძე მტკიცე მხარდაჭერის მისიაში შეტანილი წვლილისთვის დააჯილდოვა. არის აღფრთოვანებული იმ დინამიკით და იმ პროცესებით, რომელიც ამ სკოლაში ვითარდება, რაც საფუძველს გვაძლევს მომავალშიც გქონდეს გერმანიისგან მაქსიმალური მხარდაჭერა, მათ შორის ფინანსური თვალსაზრისით. გერმანია მნიშვნელოვან კონტრიბუციას ეწევა სწორედ ამ სკოლის განვითარების საქმეში. 2006 წლამდე აღებული მართვის მოწმობა 2018 წლის 1 იანვრიდან იურიდიულ ძალას დაკარგავს. ახალი მართვის მოწმობის ასაღებად გამოცდის ჩაბარება საჭირო არ არის. ამისთვის აუცილებელია მხოლოდ ჯანმრთელობის ცნობის და 15 ქვიტრის მომსახურების სააგენტოს ფილიალებში წარდგენა. რაც შეეხება 2006 წლის 1 აპრილიდან 2014 წლის 1 მარტამდე აღებულ მართვის მოწმობებს, მათი იურიდიული ძალა 2028 წლის 1 სექტემბრამდე აქვთ. სიახლესთან დაკავშირებით შინაგან საქმეთა სამინისტრო საინფორმაციო კამპანიის წარმოებას გეგმავს.
პიროვნება წარმოადგენს თავის მართვის მოწყობას, პირადობის მოწყობას, გადაიხდის საფასურს, მარცხნივ შეცვლის საფასურს, რომელიც შეადგენს 15 ლარს და ასევე ჯანმრთელობის მდგომარეობის შესახებ ცნობას. და ამ დოკუმენტაციის წარმოქმნის შემდეგ იგი მიიღებს უკვე ახალ მართვის მოწყობას. გამოცდის ჩაბარება არ მოუწევს. არანაირი გამოცდის ჩაბარება, არანაირი დამატებითი პროცედურების გავლა არ მოუწევს. დაბა ბაკურიანში საზოგადოებრივი ცენტრი გაიხსნა. ქვეყნის მასშტაბით ეს რიგით 52 დაწესებულებაა. საზოგადოებრივი ცენტრები მომხმარებელს გამარტივებულ პროცედურებს და საინფორმაციო ტექნოლოგიებთან ცდომას თავაზობს. ბაკურიანის საზოგადოებრივ ცენტრში 10-მდე ადგილობრივი მაცხოვრებელი დასაქმდა. ამ დრომდე ამ სამსახურების მეშვეობით 250,000-ზე მეტი სერვისია ხელმისაწვდომი. არის ყველა ის საჯარო და კერძო სერვისი, რასაც დიდ ქალაქებში ჩვენი მოქალაქეები ღებულობენ. იქნება ეს პირადობის მოწმობა თუ სკოლის ატესტატის მიღება. შესაბამისად, აღარ არის საჯარო და სახელმწიფო სერვისები, მხოლოდ დიდი ქალაქების ფუფუნება, რასაც ბაკურიანელებს ვულოცავ. Georgian Water and Power-მა კიდევ ერთი მასშტაბური საინვესტიციო პროექტი დაიწყო. ინიციატივა თბილისის ზედა ზონებში, კერძოდ ტაბახმელას და წავკისის მიმართულებით წყალმომარაგების ახალი სისტემის მოწყობას ითვალისწინებს. პროექტში კომპანია 9 მილიონი ლარის ინვესტიციას ჩადებს. სამუშაოების დასრულების შემდეგ აღნიშნული დასახლების წყალმომარაგება გაუმჯობესდება. Georgia Water and Power-ი დედაქალაქის ურბანული განვითარებისთვის კიდევ ერთ მნიშვნელოვან პროექტს ახორციელებს. ზედა ზონებში ტაბახმელასა და წავკისის მიმართულებით მოეწყობა 7 კილომეტრის წყალსადენის მაგისტრალური ქსელი ისეთ ტერიტორიაზე, სადაც აქამდე არ გვყავდა აბონენტები. ისტორიული მოლაპარაკებები ღაზას სექტორში მნიშვნელოვანი შედეგებით დასრულდა. პალესტინის მთავრობამ და ღაზას სექტორის მმართველმა მოძრაობა ჰამასმა მთავრობის გაერთიანების შეთანხმებას მიაღწიეს. დათმობებზე ძირითადად ღაზას სექტორი წავიდა. რამდენიმე წლიანი დაძაბულობის შემდეგ რეგიონში ერთ-ერთი კონფლიქტური საკითხის მშვიდობიანად მოგვარების იმედი გაჩნდა. ახლო აღმოსავლეთში ისტორიული მოლაპარაკებები წარმატებით დასრულდა. დინარე იორდანეს დასავლეთ სანაპიროსა და ღაზას სექტორში მცხოვრები პალესტინელი არაბები 10 წლიანი დაპირისპირების შემდეგ შერიგდნენ. ხმელთაშუა ზღვის სანაპიროზე მდებარე არაბულ ანკლავში პალესტინის პრემიერ-მინისტრი მთავრობის წევრების თანხლებით ჩავიდა. ადმინისტრაციული საკითხების მოსაწესრიგებლად უკვე ჩამოყალიბდა რამდენიმე კომიტეტი. ჩვენ აქ პალესტინის პრეზიდენტის მაჰმუდ აბასის ბრძანებით ჩამოვედით. ქსურს ღაზას ცენტრიდან მსოფლიოს უთხრათ, რომ პალესტინის სახელმწიფოს ჩამოყალიბება დასავლეთ სანაპიროსა და ღაზას სექტორის პოლიტიკური და გეოგრაფიული ერთიანობის გარეშე შეუძლებელია. ისლამისტურ მოძრაობა ჰამასსა და პალესტინურ პარტია ფათჰს შორის შუამავლის როლი ეგვიპტე მიკისრა. ქაიროში გამართული კონსულტაციების შემდეგ მხარეები ერთიანი მთავრობის შექმნაზე შეთანხმდნენ. ჰამასი ადმინისტრაციული კომიტეტის დაშლას დასთანხმდა. ღაზას სექტორზე ადმინისტრაციულ პასუხისმგებლობას პალესტინა იღებს. ჩვენ გავათვითცნობიერეთ ეროვნული ერთიანობის მნიშვნელობა. ჰამას, ფათს და გაერთიანების მომხრე ყველა ძალას აქვს საერთო თემა, რომ პალესტინის დროშა უფრო მნიშვნელოვანია ვიდრე ნებისმიერი პოლიტიკური პარტიის დროშა. პარტიების მშვიდობიანი შერიგების კუთხით ისტორიული დღეა. გვაქვს მშვიდობიანი თანამშრომლობის სურვილი და გამბედაობა, რომ შეთანხმებაზე პასუხისმგებლობა ავიღოთ. ისრაელის ოკუპაციას ერთიანობით უნდა ვუპასუხოთ. პოზიციების დათმობის მიუხედავად ჰამასის შეერაღებული ფრთა ანკლავში კვლავ მთავარ ძალად რჩება და უსაფრთხოების საკითხებზე კონტროლს შეინარჩუნებს. პალესტინის ადმინისტრაციისთვის ერთადერთი დაბრკოლება კი შესაძლოა ჰამასის შეერაღებული წინააღმდეგობა გახდეს. მოლაპარაკებების ბოლო მცდელობა 2014 წელს მხარეებს შორის უთანხმოებამ და ღაზას სექტორში ისრაელის 51 დღიანმა სამხედრო ოპერაციამ ჩაშალა. აქ იმყოფება ეგვიპტის დაზვერვის სამსახურის უფროსიც და ვიმედოვნებთ, რომ ეგვიპტის ზეწოლა, ასევე არაბული და საერთაშორისო ზეწოლა რეალურ შერიგებას მოგცემს. შერიგებაზე განსაკუთრებულ იმედებს ღაზას სექტორის მოსახლეობა ამყარებს, რომელიც ბოლო 10 წელია ცხოვრების პირობების გაუარესებას განიცდის. მოსახლეობას აქვს წყლისა და ელექტროენერგიის ნაკლებობა. გაღატაკებულ არაბულ ანკლავში ვითარების გაუარესება ისრაელის ბლოკადამ და პალესტინის ადმინისტრაციასთან უთანხმოებამ გამოიწვია. მეჩვენება, რომ რეგიონისთვის შეიქმნა დიდი პროექტი, რომელიც მიზნად ისახავს პალესტინა-ისრაელის კონფლიქტის დარეგულირებას, რათა ამერიკის შეერთებულმა შტატებმა და ისრაელმა ფოკუსირება უფრო მძაფრ საკითხებზე მოახდინონ, როგორიცაა ჩრდილო კორეა და ირანი.
ისლამურმა მოძრაობა ჰამასმა ღაზა სექტორზე კონტროლი 2007 წელს დაამყარა. ტერიტორიას 2007 წლამდე პალესტინის ადმინისტრაცია და პარტია ფათი აკონტროლებდა. პალესტინელები ხანგრძლივი იმედგაცრუების შემდეგ რეალურ შედეგებს ელოდებიან. დაუბრუნდებით კვლავ საქართველოში განვითარებულ მოვლენებს, რელიგიურ გაერთიანებებს დღეს ქართული ოცნების მერობის კანდიდატი შეხვდა. კახაკალაძემ საქართველოში არსებული რელიგიური კონფესიების წარმომადგენლებისგან პრობლემები მოისმინა და მათი სხედვა გააცნო, რომლითაც მერად არჩევის შემთხვევაში იხელმძღვანელებს. შეხვედრაზე კითხვები დაისვა რელიგიური ნაგებობებისა და კულტურული მემკვიდრეობის ძეგლების დაცვაზე. ტოლერანტობის და მრავალფეროვნების ინსტიტუტის შეხვედრების ციკლს თბილისის მერობის ყველა კანდიდატთან მართავს. ავაცანით ის პროექტები თუ რის განხორციელებას გეგმავთ მომდევნო წლების განმავლობაში, ასევე მათ ისაუბრეს იმასთან დაკავშირებით თუ რა აწუხებს ზოგადად, რა პრობლემებს ხედავენ ისინი და ჩვენ მზად ვართ მომავალში თანამშრომლობისთვის, ჩვენ ვართ ტოლერანტული ერი. როდესაც ოპოზიციურ პარტიებს ხვდები, იქ პრობლემებზე საუბარი უფრო ხალისიანად ხდება, ხოლო როდესაც მმართველ პარტიას ხვდები, იქ პრობლემებზე ცოტა ძნელია საუბარი. ეს სირთულეები ნამდვილად იგრძნობოდა, ვისურვებდი რომ უფრო მეტი ყოფილიყო ღიაობა დაშვებულ შეცდომებთან მიმართებაში საუბარზე. მე განსაკუთრებით ბათუმიდან ჩამოვედი იმისათვის რომ ამ გუნდის, ამ პოლიტიკური გუნდისთვის მეკითხა ის საკითხები, რომელიც ბათუმში გვაქვს პრობლემა, ამ შემთხვევაში ეს არის ბათუმში ახალი მეჩეთის მშენებლობის საკითხი, ასევე საკონსტიტუციოებასთან დაკავშირებული საკითხი, ის ცვლილებები, რომელიც ჩვენი აზრით გარკვეულ საფრთხის შემცვლელი ცვლილებებია. კულტურის მინისტრმა თბილისის მერმა და საქართველოში საფრანგეთის ელჩმა ქვის მთლელთა საველე სკოლა დაათვალიერეს. სამუშაოებს ასევე გაეცნო მამა გიორგი ზვიადაძე და იუსტიციის სამინისტროს წარმომადგენლები. მიმართულების განვითარების პროცესში განათლების სამინისტროც გეგმავს ჩართვას. ახალგაზრდა რესტავრატორებმა გაიარეს ეს სკოლა და აიმაღლეს კვალიფიკაცია. პრობლემები ჩართულები არიან თბილისის რეაბილიტაციის პროექტებში, ქალაქის განვითარების ფონდის იმ პროექტებში, რომლითაც მიმდინარეობს ძველი ისტორიული შენობა-ნაგებობების აღდგენა, რესტავრაცია. ეს არის პროფესიული განათლების პროექტი, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია როგორც ეკონომიკური, ისე სოციალური განვითარებისთვის. ამ პროექტში ჩართული იყვნენ ის ახალგაზრდები, რომლებიც ქვის თლით არიან დაინტერესებული და ასევე მასში მონაწილეობდნენ სოციალურად დაუცველები. დღეს ჩვენ ვისაუბრეთ, როგორ შეიძლება გაგრძელდეს ეს სკოლა და პროფესიული, ასე ვთქვათ, მომზადების პროფესიული განათლების ჭრილში როგორ უნდა გაგრძელდეს ეს პროექტი. მე დარწმუნებული ვარ, რომ აუცილებლად განათლების სამინისტროს უნდა ჩაერთოს, ასე ვთქვათ, ამ მსჯელობაში. ჰაინრიხ ბიოლის 100 წლის იუბილეის აღსანიშნავად ლიტერატურული კონკურსი ცხადდება. ინიციატივა გერმანულ ფონდსა და მწერალთა სახლს ეკუთვნის. კონკურსში მონაწილეობა შეუძლიათ საქართველოს საჯარო და კერძო სკოლების მე-9-დან მე-12 კლასის ჩათვლით მოსწავლეებს, ასევე სტუდენტებს. სტუდენტებმა უნდა წარმოადგინონ ბიოლის რომელიმე მცირე მოთხრობის ან ნაწყვეტის თარგმანი, ხოლო მოსწავლეებმა ბიოლის ნაწარმოებების მიხედვით შეთავაზებული 3 თხზულებიდან 1 უნდა აირჩიონ და ამის შესახებ დაწერონ. მწერალთა სახლისთვის არ არის პირველი კონკურსი. ვცდილობთ, რომ საკმაყოფილო კონკურსები ხშირად გამოვაცხადოთ, როცა გვაქვს ამის საშუალება, არ ვუშვებთ ამ შესაძლებლობას ხელიდან და წელს ესეთი საინტერესო კონკურსი იქნება. კონკურსი ტარდება ახალგაზრდებისათვის 18-დან 25 წლამდე და იგულისხმება, რომ ეს არის მე-9 და მე-12 კლასების მოსწავლეები, როგორც საჯარო ისე კერძო სკოლების მოსწავლეები და ასევე სტუდენტები, რომლებიც 25 წლამდე არიან. ევროვიზიის საკოორდინაციო ჯგუფის და დელეგაციის წევრები საქართველოს სტუმრობენ. ვიზიტის ფარგლებში მათ ოლიმპიური სასახლე მოინახულეს, რომელიც საბავშვო ევროვიზიის რიგით მე-15 კონკურსს 26 ნოემბერს უმასპინძლებს. 3 გამარჯვების შემდეგ 2017 წლის საბავშვო ევროვიზიის სიმღერის კონკურსს საქართველო პირველად უმასპინძლობს. მონაწილეობის მისაღებად თბილისს ევროპის 16 ქვეყნის წარმომადგენელი ეწვევა. ამჯერად საკოორდინაციო ჯგუფი და დელეგაცია ერთდროულად ეწევა თავარ შენობას, სადაც ჩატარდება ღონისძიება ოლიმპიურ სასახლეს. ეს არის ესეთი საკონტროლო ვიზიტი იმისათვის, რომ კარგად იცოდეს დელეგაციამ სად იქნება განთავსებული, რომელ სათავსოებს როგორ გამოიყენებ და რასაკვირველია თვითონ სცენა სად გათავსდება, ტექნოლოგიური პროცესი როგორ იქნება და ასე შემდეგ.
მზადება თბილისობისთვის სახალხო დღესასწაული წელსაც მასშტაბური იქნება და მთელ ქალაქს მოიცავს. ღონისძიებები სხვადასხვა ტერიტორიაზე გაიმართება. ახალი ტიფლისი, რიყე და ლეღვთახევი. მოეწყობა სპორტული, კულტურული და გასართობი ღონისძიებები, რომელიც ევროპის მოედანზე საპატიო თბილისელის დაჯილდოების და გალა კონცერტის ღონისძიებით დასრულდება. რიყის პარკში მოეწყობა სპეციალური სტენდები თბილისთან დამეგობრებული ქალაქებისთვის. გვაქვს ასევე ფრანების ფესტივალი ძალიან საინტერესო, ასევე ბავშვებისათვის უამრავი აქტივობა აღმაშენებელზე და ამას ყველაფერს საღამოს 8 საათზე დაასრულებს საპატიო თბილისელის დაჯილდოების ცერემონიალი და საზეიმო კონცერტი. მოამბე 18 საათზე ამით დასრულებული აქვს. მადლობთ ყურადღებისთვის. მე ხვალამდე გემშვიდობებით.